აი აიღე ეს ერთი სთაქი და 50 ზუმრუდი. შენ ძალიან ყოჩაღი იყავი, შენ ძალიან კარგად აკეთებდი შენს სამუშაოს და მაგიტომ შენ კიდე გავგიწერე პრემია ერთი სთაქი ზუმრუდის. ვაუ, მერო დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. კაი, კარგად. მეგობრებო, მოკლედ მოგესალმებით თქვენთან მე ვარ საბა და არხი გაპოტეთში 803. და მეგობრებო, შეხედეთ, ერთი სტაკი და 50 ზუმრუდი წარმოიდგინეთ, მოკლედ წესითა და რიგით მერს უნდა მოეცა ჩემთვის სულ 40 თუ 45 ზუმრუდი, მაგრამ მეგობრებო, იმის გამო რომ მთელი თვე ვაკეთებდი ასე კარგად ჩემს ფერმებს, გამომიწერა კიდე პრემია და პრემია მეგობრებო ძალიანაც და კარგია, ერთი სტაკი ზუმრუდის მეგობრებო. და მოკლედ მეგობრებო, მე ახლა რა მინდა? მე ახლა მოკლედ მინდა წავიდე და ვიყიდო ჯერ ახალი თოხი, ვინაიდან მეგობრებო შეხედეთ, ანუ ძველი თოხი მე გამიფუჭდა. კიდე რამე საჭმელები მინდა ვიყიდო. მოკლედ მეგობრებო, უნდა წავიდე რომელიღაც მაღაზიაში და მეგობრებო, რამდენი ზუმრუდი დავხარჯოთ. ნუ მე მგონი ერთი 10 ზუმრუდზე მეც მე არ დავხარჯავ, რასაკურველია. აი ავიღოთ 10 ზუმრუდი და წავიდეთ მეგობრებო, გაჩვენებთ თან სად არის ჩვენი მაღაზია. აი მეგობრებო, ჩვენი მაღაზია. ო აი მოლარეც არისო. გამარჯობა ჟიტენიკო, შენც რაღაც ყიდვა გინდა მე მგონი, მაგრამ მოიცადე. გამარჯობათ, დღეს მე მინდა რაღაცა ფერმისათვის და რამე საჭმელები ხო გაქვთ? გამარჯობათ, კი, როგორ არა. ფერმისათვის ყველაფერი არის მოთავსებული ამ ჩესტში და მარჯვენა ჩესტში, ხო, რომელსაც უყურებთ და ყველაფერი საჭმელისათვის არის მოთავსებული იმ ჩესტში, რომელზედაც მე ვდგავარ. და ასევე ჩვენი ახალი თოხი, რომელიც მოიტანეს მხოლოდ გუშინ, რომელიც ღირს სულ სამი ზუმრუდი. ო, მადლობა დიდი, რომ ამიხსენით. კაი მეგობრებო, მოდით აბა ვიყიდოთ. პრინციპში, ვაუ! და უკაცრავად და აქ ძალიან ბევრი კი არის, მაგრამ კარტოფილი რატო არის ასე ცოტა? ეს უბრალოდ ისა ჩვენს სოფელში უბრალოდ ეხლა კარტოფილი ვერ ნორმალურად ვერ მოიყვანეს. მოიყვანეს სულ ერთი სთაქი კარტოფილის და მაგიტომ და ხვალ უკვე უფრო მეტი კარტოფილი რასაკვირველია იქნება, როგორც ტაფილო და მზესუმზი რა. აჰა, კაი, შიჭენიკო, ყველაფერი გასაგებია. კაი, მაშინ მე ავიღებ, პრინციპში მეგობრებო, მოდით ავიღოთ. ნუ რამდენი ერთი 19 სტაფილო. ავიღოთ ეს ზესუმზირაც, ოპ, ერთი 16, ავიღოთ ესეც. აჰა, ერთი 18 და კარტოფილი, ნუ მოდით მეგობრებო, კარტოფილი უფრო მეტი მჭირდება, მოდით აბა 32. ო, აი ძალიან კარგია. ნეტავი რამდენია ღირება და ძალიან მინდა მეგობრებო ასევე ვიყიდო ეს თოხი, რომელიც ღირს როგორ გამოდის სამი ზუმრუდი. და აქ და ამ ჩესტში, ოი, შიტენიკო, შეგიძლიათ შეიძლება გაიწიოთ, აჰა, მადლობა. და აქ, ვაუ. ნუ მეგობრებო, ბევრი რაღაცა არ არის, მაგრამ პრინციპში მე აი ამ ოქროს ვაშლებს ავიღებ. ნუ ერთი ხუთი მეყოფა. ავიღოთ მოდით პეჩენიებიც. ნუ ექვსი, ვსო, მეტი არაფერი არ მინდა და აქ და აი ამ თოხსაც მეგობრებო, ჟიტენიკო ვიღებ და რამდენი უნდა მოგცეთ გამოდის? ნუ შეხედეთ, თოხი, აჰა, სამი ზუმრუდი და კარტოფილიც აიღეთ, ხო? და კარტოფილიც 32 გამოდის, 16 ზესუმზირა, 18 და თქვენგან სულ 13 ზუმრუდი. ოგო, 13 ზუმრუდი? ნუ მეგობრებო, პრინციპში ის მართალია ხო, მე ძალიან ბევრი ავიღე. კაი, ჟიტენიკო, ეხლავე მოვალ. მეგობრებო, ნუ კაი, პრინციპში მე ისედაც ძალიან ბევრი ავიღე და მოდით მეგობრებო, მაგიტომ ფულს ტყუილად კი არ დავხარჯავ. და აქ ოკეი. მოდით მეგობრებო, ეხლა წავიდეთ და მივცეთ ეს 13 ზუმრუდი. აი, ჟიტენიკო მოვიტანე ეს 13 ზუმრუდი. და აქ და ოპანა. აჰა, აი 13 ზუმრუდი და სად დაგიდოთ? ო, მადლობა დიდი. დადეთ აი ამ მარჯვენა ჩესტში, საიდანაც თქვენ აიღეთ კარტოფილი და მზესუმზირები და მადლობა დიდი, ისარგებლეთ ბედნიერად. ო, მადლობა დიდი ჟიტელნიკო, მადლობა დიდი თქვენ. და აქ ავიღოთ მეგობრებო ეს მაგარი თოხი, ვაუ, ალმასის. კაი ჟიტელნიკო, ნახვამდის. და აქ, ვაუ, მეგობრებო, ახალი ალმასის თოხი მაქვს. ძალიან მაგარია. მოდით ახლა მეგობრებო, პეჩენიები და ვაშლები ჩავდოთ მაცივარში.. Так, ნუ ხო, საჭმელებიდან ძალიან ბევრი რამ, ოი, კარტოფილს ვდებდი შემთხვევით. Так, ოკეი, მოდით მეგობრებო, ვაშლი და პეჩენია, так, და ესეც ჩავდოთ აქა. Так, თოხი მჭირდება და აი ეს მაგალითად, აი ასე, ოპ, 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 так, ასე და აი ამდენს მეგობრებო პრინციპში ავიღებდი. მაგიტომ მოდით მეგობრებო მივუდგეთ ახლა ჩვენს სამუშაოს. მოდით დავიწყოთ იმ ფერმიდან და გავყვეთ ასე, ოპა. და ეს რა არის? ოპა მეგობრებო. უკაცრავად და აქ რა ხდება? ო, გამარჯობა, თუ შეიძლება მობრძანდით, აქ მოკლედ არის ერთი პატარა ლატერია, რომელშიაც თქვენ შეგიძლიათ მოიგოთ ის ზუმრუდი, ან წააგეთ ის ზუმრუდები. ეს უკვე თქვენ სიხმარზე არის დამოკიდებული. თუ გინდათ მოდით ითამაშეთ, თუ ასაკვირველია ის ზუმრუდები გაქვთ. ის ზუმრუდები კი მაქვს, მაგრამ ეს რა ლატერია გაჩნია? ძალიან ადვილია. აქ არის მოკლედ ორი ყუთი და ამ ორი ყუთიდან უნდა აირჩიოთ ერთ-ერთი. და თუ იმ ყუთში იქნება რაღაცის ზუმრუდები, იმ ზუმრუდებს აიღებთ და თუ ვერ მოიგეთ, მაშინ იმის ზუმრუდებს, იგივე ის ზუმრუდებს ჩადებთ ყუთში და გამოდის რომ წააგებთ ამ ზუმრუდებს. მეგობრებო, აბა როგორ ფიქრობთ, აბა? Так, მეგობრებო, აბა როგორ ფიქრობთ, საერთოდ ანუ შეიძლება თუ არა რომ ვითამაშო ეს ლოტერეა? ნუ მოდით მეგობრებო, აბა ცოტა დავფიქრდეთ, მე ერთი რამოდენიმე წამს დავფიქრდები და ვითამაშო თუ არა, ვითამაშო თუ არა, ვითამაშო, არ ვიცი მეგობრებო, კაი, მოდით აბა, შესაძლებელია მართლა ის ზუმრუდები მოვიგო. კაი, შეჭენიკო, მოვდივარ და იმედია მოვიგებ. Так, რომელი ავირჩიო მეგობრებო, აბა შემომთავაზეთ. მარჯვენა თუ მარცხენა? არ ვიცი, მოდით აბა მარცხენა. ჯანდაბა, შეჭენიკო, არაფერი არ დევს. ნუ გამოდის თქვენ წააგეთ ის ზუმრუდები და თქვენ უნდა მოვიტანოთ ის ზუმრუდები. და რამდენი ზუმრუდი? Так, აქ 40 ზუმრუდს მოვიგებდი მეგობრებო, 40 ზუმრუდს მოვიგებდი და რამდენი უნდა ჩავდო? ნუ 40 ზუმრუდი, რამდენიც ამ მარჯვენა ჩესტში იყო. რა? 40 ზუმრუდი? ჟიტელიკო, გაგიჯდი? კაი, ბადი ჟიტელიკო, პრინციპში მეგობრებო, ეს ჩემი ბრალია, მეგობრებო, რა დებილი ვარ. დებილი ვარ მეგობრებო, დავხარჯე 40 ზუმრუდი უკვე უბრალოდ წყალში ასე რო ვთქვათ იმას ქენი. აუ 40 ზუმრუდი მეგობრებო, როგორ მეცოდება. ოხ, მეგობრებო, რა დებილი ვარ, რატო ვთამაშობდი ამ ლოტერეას? ხო ვიცოდი რომ ამ ლოტერეაში მე აი იღბალი საერთოდ არ მაქვს მეგობრებო, აი არასოდეს არ მიმართლებს რა. კაი, შეჭენიკო, აი მოგიტანე ეს 40 ზუმრუდები, აი ჩაგიდებ აქა. მეგობრებო, არა და ეს ჩემი ხელფასია, კაი, ნახვამდის. ოხ, მეგობრებო, რა დებილი ვარ, ვინ, აი ვინ მომცა ამის საშუალება, კაი მეგობრებო, აქ აღარ მინდა ვიყო. ოხ, მეგობრებო, რა დებილი ვარ უბრალოდ რა. გამარჯობათ, ერთ წუთს შეგიძლიათ მოხვიდეთ ჩემთან? ეს რა ვიღაც ჟიტელნიკია. Так, თქვენ გამარჯობათ, თქვენ მეძახდით? კი, მე მინდა თქვენ შემოგთავაზოთ ასეთი თამაში. Так, და რა თამაში? ოღონდ გთხოვთ, ის ზუმრუდებზე არ იყოს. ზუსტად ის ზუმრუდებზე. თქვენ შეგიძლიათ მოიგოთ ერთი სტაკი და 32 ზუმრუდი. აბა, ითამაშებთ 96 ზუმრუდზე? 96 ზუმრუდზე? გააჩნია რის შესახებაა ეს თამაში? ეს ადვილია, აი ხო ხედავთ ამ ფერმას, ხო აი ეს ფერმა. 10 წამის განმავლობაში უნდა ჩასვათ ახალი სტაფილო და კარტოფილი. ნუ, თამაშობთ თუ არა? აუ, მეგობრებო, რა ვქნა, აბა? პრინციპში, მეგობრებო, ფერმაში მე პროფესიონალი ვარ. ხუთი წამი გამოდის ამაში და ხუთი წამი ამაში. არ ვიცი, მეგობრებო. ძალიან ასეთი რა სახიფათო თამაშია, მაგრამ აი მეგობრებო. რა ვთქვა მეგობრებო, თუ რამეა მე წავაგებ ერთ სტაკსა და 32 ზუმრუდს და კაი, ვითამაშებ მეგობრებო და კაი მეგობრებო, მოდით აბა ვითამაშოთ. ფუხ. კაი, კაი, ჟიტენიკო, ვთამაშობ ამ თამაშს. ძალიან კაია, მაშინ, როდესაც მიხვალთ უკვე იმ ფერმასთან, უკვე დაიწყება 10 წამი. კაი, მეგობრებო, როგორ ვნერვიულობ, ვერ წარმოიდგენთ. კაი, 3 2 1. ჟიტენიკო, დაიწყო? კი, დაიწყო. так, მეგობრებო, დროზე. აა, მეგობრებო, მე მგონი ვერ ვავსებ. დროზე. რამდენი წამი, დროზე. არა. სტოპ, სტოპ. ჯანდაბა მეგობრებო, მხოლოდ ერთი ფერმა მოვასწარი. ჯანდაბა, ჯანდაბა, ჯანდაბა და ჯანდაბა, ჯანდაბა. ო, ჟიტელნიკო, ხო, არ წამართვა ეს ბოლო ჩემი ზომროდებია და შესაძლებელია კიდე ერთხელ ვითამაშო. არა, მაპატიეთ, მაგრამ აღარ შეიძლება. ჩვენ ხო შევთანხმდით და შეთანხმება იმის შესახებ არ იყო, რომ ახლა მეორე შანსი გექნებათ, მაგიტომ თუ შეიძლება მომიტანეთ ერთი სტაკი და 32 იზუმრუდი. კაი, ჯანდაბა არის შენთან რა მეგობრებო, რა დებილი ვარ. ჯანდაბა მეგობრებო. გამოდის მე მეგობრებო ერთი სტაკი და რამდენი იყო იქ თითქმის ორი სტაკი изუმრუდი მეგობრებო. აი გადავყარე აი წყალში, აი უბრალოდ წყალში გადავყარე ერთი დღის განმავლობაში. და რა მეგობრებო მე თან არც კი მაქვს. მეგობრებო მე არც კი მაქვს ერთი სტაკი და 26. და რა ვქნა, რა რომ შემოვთავაზო ამ ჩესტში, ნუ 16 ალმასი რო შემოვთავაზო, არ ვიცი, ან ოქრო. კაი, მოდით აბა მეგობრებო, ჯანდაბა მეგობრებო, თან კიდე ალმასებსაც ვხარჯავ. აი ძალიან მაგარი დღეა მეგობრებო, აი ყველაზე უიღბლო დღე ჩემს ცხოვრებაში უბრალოდ რა. აჰ. კაი, ჟიტენიკო, მაგრამ ერთი კითხვა მაქვს და მე მაქვს სულ ერთი სტაკი და 26 изუმრუდი და 16 ალმასით რო აიღო აი ეს 6 изუმრუდი, რომელიც მაკლია. კაი, 16 ალმასიც შეიძლება როგორც ჩავთვალოთ, როგორც ერთი სტაკი და 32 изუმრუდი, მაგიტომ დამიდევით და კარგად ბრძანდებოდეთ. ჯანდაბა მეგობრებო. და კაი მეგობრებო, მოდით აბა ჩავუდოთ აი ასე და ასე. მეგობრებო, ეს ჟიტელნიკი ძალიან მდიდარია. კაი ჟიტელნიკო, მადლობა დიდი ნახვამდის. ეხ მეგობრებო, აი რა ვქნა უბრალოდ აი ყველაზე ცუდი დღე ჩემს ცხოვრებაში. და მე ხო შემიძლია ჩემს ფერმაზე რო ვიმუშაო ერთი წუთით. კი, როგორ არა, ეხლა უკვე შეგიძლიათ. მადლობა დიდი ერთი. ოხ, მეგობრებო, რა დებილი ვარ უბრალოდ. რატომ, აი რატომ ვითამაშე ეს ლატერიები? აი უბრალოდ რა ყველაზე ნორმალური ის იყო რომ ვიყიდე ეს თოხი ალმასის და ეს ჩემთვის რესურსირები. აი უბრალოდ მეგობრებო, აი ყველაფერი დავხარჯე ერთი დღის განმავლობაში. აი რაზე უნდა ვიცხოვრო ეხლა მთელი თვე? მეგობრებო, მთელი თვე. აი ჟიტენიკო წარმოიდგინე. აუ, საბა და რატო ხარ ასეთი გამრაზებული? აი ჟიტენიკო არც კი შემეკითხო ძალიან გთხოვ, მერე მოგიყვები. აი მეგობრებო, აი უბრალოდ მეგობრებო, აი თუ თქვენ გაქვთ აი რამე უიღბლო დღე, ან დაკარგეთ ფული მაგალითად, აი უბრალოდ მეგობრებო გაიხსენეთ აი მე, აი ჩემი თავი მეგობრებო გაიხსენეთ მაგ დროს, როგორ არ გამიმართლა, აი როგორ დავხარჯე ორი სტაკი изუმრუდის. და აქ მეგობრებო, ნუ აქ მხოლოდ ერთადერთი კარტოფილი. აქ მეგობრებო, აი დაჟე ისიც კი არ მაქვს, იმისი თავიც არ მაქვს. იქ გთხოვ კაი რა, შენიც თავის არ მაქვს. ოხ, მეგობრებო, კაი მეგობრებო, ახლა დაგემშვიდობებით. დღეს იყო ყველაზე უიღბლო დღე ჩემს ცხოვრებაში. დავხარჯე ყველა იზუმრუდი, რაც კი მქონდა. ახლა კი მეგობრებო, თქვენთან დაგემშვიდობებით. ნახვამდის და მე კიდე წავედი რაღაცნაირად უნდა დავაგროვო კიდე რაღაცნაირად ხელფას ამდე ნახვამდის.